რაც შეეხება დღის სხვა თემებს, ევროკავშირმა და გერმანიის მთავრობამ საქართველოში პროექტ კლასტერები განვითარებისთვის 4 წლიანი შედეგები შეაჯამა. გერმანიის ელჩის თქმით, 4 წლის განმავლობაში მცირე და საშუალო ბიზნესის გაძლიერებისთვის საქართველოში 5 მილიონი ევროს ინვესტიცია განხორციელდა. რა მიღწევებზე საუბრობენ პროექტის მონაწილეები და რა ძირითადი გამოწვევები რჩება, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას აფერხებს. პროექტის 4 წლიან შედეგებს ჩემი კოლეგა ანუკა ჯოხაძე გაეცნო და თემის დეტალებით ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ელინა, 2019 წლიდან დღემდე GIZ-ის ორგანიზებით საქართველოში 4 კლასტერი შეიქმნა, რომელმაც ჯამში 124 ბიზნეს სუბიექტი ისეთ სფეროებიდან გაერთიანა, როგორებიცაა მაგალითად ტექსტილი, სამშენებლო მასალები და ტურიზმი. 4 წლის შედეგების მიხედვით პროექტის ბენეფიციერები საერთო კმაყოფილების დონემ 91.5% შეადგინა. კვლევის თანახმად კლასტერის წევრთა 75.5% შემთხვევაში წლიური ბრუნვა გაიზარდა. უფრო კონკრეტულად მცირე და საშუალო მეწარმეთა ნახევარზე მეტი აცხადებს, რომ მათი ბრუნვა მინიმუმ 10% არის გაზრდილი. მიღწევებთან ერთად პროექტის მესვეურები საუბრობენ იმ გამოწვევებზეც, რასაც დღეს საქართველოში მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები აწყდებიან, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ალტერნატიული დაფინანსების წყაროებზე წვდომის ნაკლებობა. არის გამოწვევები დაკავშირებული ფინანსებზე ხელმისაწვდომობასთან. საქართველოს ძალიან კონკურენტუნარიანი საბანკო სექტორი აქვს, მაგრამ ალტერნატიული დაფინანსების წყაროების მიმართულებით ბევრი შესაძლებლობა არსებობს. ალტერნატიული საინვესტიციო კაპიტალის მოძიება არც თუ ისე ხშირად ხდება. ასევე იშვიათად краудფანდინგის შემთხვევები, ასე რომ დაფინანსების ახალი წყაროების გამოყენება ძალიან საინტერესოა. შეგვიძლია ასევე ვისაუბროთ პროცესების გაციფრულებაზე. ჩვენ გვინდა დავეხმაროთ მცირე და საშუალო ბიზნესებს თავიანთი ბიზნესების გაციფრულებაში, რაც ასევე გამოწვევა. კლასტერების შექმნის უპირატესობებზე საუბრობს ბიზნესის. კერძო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ თავდაპირველად მსგავსი გაერთიანებების შექმნას ბიზნესი სკეპტიკურად უყურებდა, მაგრამ მათი თქმით კლასტერების შექმნამ საბოლოო ჯამში გაამართლა. ასაცისა და მოდის კლასტერში დღეს ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად ექსპორტის პროცედურებს თვლიან, ხოლო სამშენებლო მასალების კლასტერისთვის დღეს სირთულეს ევროკავშირის სტანდარტების დაკმაყოფილება და ახალ რეგულაციებზე მორგება წარმოადგენს, რაშიც კლასტერული გაერთიანებებს მის დადებით როლს ხედავენ. ევრო სტანდარტების იმპლემენტაცია ხდება ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში. კლასტერს აქვს რესურსი, ასეთ ასოციაციებს აქვს რესურსი, რომ ჰქონდეს აქტიური კომუნიკაცია მთავრობის, ხელისუფლების სხვადასხვა აქტორებთან, სხვადასხვა ორგანოებთან, რათა ამ პროცესმა გაიაროს შედარებით პილად. ექსპორტის ფორმალობები, მეორე არის მზაობა ექსპორტის, ან რამდენად წარმატებული შეგიძლია შეუძლია საწარმოს. ჩვენ კლასტერების პროგრამა ეხმარება იმაში, რომ სხვადასხვა ფორმალობები როგორ უნდა შევავსოთ ექსპორტის, ამის ტრენინგებს ვაკეთებთ, ასევე ვატრენინგებთ უშუალოდ თანამშრომლებს, რომ გავზარდოთ ხარისხი თვითონ პროდაქშენში, წარმოებაში. მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ექსპორტი, რომ დღეს სირთულეს წარმოადგენს, ამას ადასტურებს სააგენტო აწარმოეს საქართველოში. ხელმძღვანელი მიხელ ხიდურელიც, ხიდურელის თქმით, ამ მიმართულებით სააგენტო მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს სხვადასხვა კუთხით ეხმარება, მათ შორის აწარმოეს საქართველოში პროგრამის ფარგლებში ახალი პროგრამაც კი დაიწყო, რომელიც ადგილობრივი პროდუქციის ექსპორტზე გატანისას, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მიმართულებებში ეხმარება კერძო სექტორს. ერთ-ერთი ყველაზე რთული ბარიერი, რომელსაც კომპანიები თვლიან, რომ არის და ამას აბსოლუტურად ვეთანხმებით, ეს არის ადგილობრივად ნაწარმოები პროდუქტის ექსპორტზე გატანა, რადგან ეს მარტივი არ არის. ზუსტად ამისთვის გვაქვს ჩვენ ყველა ეს პროგრამა, რომ ვასწავლოთ ნოლიდან ექსპორტის მენეჯერებს, თუ როგორ უნდა გაიტანო ექსპორტი, რა რეგულაციები უნდა დააკმაყოფილო, როგორი შეფუთვა უნდა ქონდეს, როგორი მარკეტინგი უნდა ქონდეს, რომელ ბაზრებზე აქვს მუშაობას აზრი და რომელზე არა. სწორედ ამ მიზანს ემსახურება ჩვენი ახალი პროგრამა. ეს არის ექსპორტის ტექნიკური მხარდაჭერის პროგრამა, სადაც კომპანიებს დაახლოებით 10.000 ევროს ფარგლებში უფინანსებთ მარკეტინგის, შეფუთვის, ბრენდინგის, ასევე უცხოურ ბაზრებზე ქსელებში შესვლის თანადაფინანსებას, რაც იმას ნიშნავს, რომ კომპანიებს საშუალება აქვს, რომ აი ეს რთული ბარიერი შედარებით უფრო მსუბუქად გადავალონ.
კლასტერების განვითარების პროექტის 4-წლიანი შედეგების მიხედვით, მისი მიმდინარეობისას ყველაზე მაღალი კმაყოფილების მაჩვენებელი ისეთი ინტერვენციების მიმართ დაფიქსირდა, როგორიც იყო ინდივიდუალური მომსახურება და ექსპერტიზა, ასევე ტრენინგები და სემინარები. მნიშვნელოვანი იყო მეწარმეებისთვის ადგილობრივი ბაზრის ხელშეწყობის კომპონენტიც. კლასტერების განვითარებისთვის პროექტი ამ ეტაპზე დასრულებულია, თუმცა დონორი ორგანიზაციები აცხადებენ, რომ ისინი სხვა პროექტების ფარგლებში კიდევ გააგრძელებენ საქართველოს მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერას. მადლობა ანუკა, პროექტ კლასტერები განვითარებისთვის 4-წლიანი შედეგები ჩემმა კოლეგამ ანუკა ჯოხაძემ შეაფასა.